მოკლედ, ერთი ებრაელი კაცია, ექიმი, რომელიც ჩავიდა ამერიკაში და სამსახურს ვერ შოულობს. ბოლოს გააკეთა ასეთი რაღაც. გამოაკრა წარწერა, რომ მობრძანდით, თავისი კლინიკა გააკეთა რა პატარა. გამოაკრა, რომ მობრძანდით, გიმკურნალებთ $20, თუ ვერ განიკურნეთ, $100 უკან გაძლევთ. ეს მისი მხრიდან ძალიან პატიოსანი სიტყვა. წარმოიდგინე, ექიმთან მიდიხარ და თუ ვერ გიმკურნალა, $100 უკან გაძლევს. ეხლა ერთმა ამერიკელმა იურისტმა გადაწყვიტა, რომ მოდი, რა კარგი საშუალებაა იოლად გამდიდრებისა, მივალდა ვეტყვი, რომ ვერ განვიკურნე და მოვატყუებ რაღაცებს. ეხლა რას გაიგებს შიგნით რამწის? ეხლა თითი მტკივა თუ არ მტკივა, რა უნდა გაიგოს? ვეტყვი, რომ ისევ მტკივა და $100 წავცანცლი. მივიდა და ეუბნება ექიმო, პირის გემო დავკარგიო. ეხლა რა უნდა გაიგოს ადამიანმა? პირის მართლა ლიმონადს როსო, მართლა ლიმონადის გემო აქვს თუ რისი გემო აქვს? მაგრამ ეს ებრაელი ჭკვიანი კაცი იყო. მივიდა და ეუბნება, რომ პირის გემო დავკარგიო, მომძანდითო, დაჯექითო დასა სკამზე, თავის ექთანს დაუძახა, დაო, გამომიტანე წამალი ნომერი 22-ო და სამი წვეთი ჩააწვეთეთო. ეს პირღიაზის ჩააწვეთებენ და წამოხდება. რა არისო ეს? ხო ნავთიაო, ხო გილოცავთო, თქვენ პირის გემო დაგიბრუნდათო, თქვენზე $20-იაო. ეხლა გაგიზდა ეს $100 შოვნა უნდა და $20 აქეთ დაკარ. გავიდა ერთი კვირა, ალბათ ეს ერთი კვირა ფიქრობს, ეხლა რა გავაკეთე. მივიდა ერთი კვირის შემდეგ და ეუბნება, ექიმო, მე მეხსიერება დამეკარგავ, დამიქვეითა მეხსიერება და მინდა რომ ვიმკურნალო. კარგი, მობრძანდით, დავბრძანდითო და დაჯდება და ეუბნება, რომ დაო, მოიტანე წამალი ნომერი 22 და სამი წვეთი ჩააწვეთეთ. გააღებს პირს, ჩააწვეთებენ და ეს ხო ისევ ის არის ერთი კვირის წინ, ნავთი რო ჩამოწვეთეთ. გილოცავ ჩემო კარგო, მეხსიერება დაგიბრუნდათო, თქვენზე $20-იაო. ანუ რო გაახსენდა ხო, აჰ, ეხლა სულ აღარ იცის რა გააკეთოს. წავიდა და ერთი კვირის მერე მოდის, მივიდა და ეუბნება, ექიმო, მე თალთ დამიბნელ და ვეღარ ვხედავ. და ექიმი ეუბნება, ჩვენ სამწუხაროდ მაგას ვერ შველით, მაგის წამალი არ გვაქვსო და ამიტომო გამოიტანე დაო და მიეცე ამ კაცს $100-იო და მისცემენ ამ კაცს. რა არისო ეს? ხო $20-იაო. ხო გილოცავთო, თქვენ თავთა ხედო დაგიბრუნდეთ $20-იან თქვენზე. ანუ სიხარბი აკარგვინებს.